Isep chubis de daperis pirebis fonze gagzelda khalkhis zalis mier initsirebuli kanon proektebis ganxilvas sakanomdeblo organoshi amjerat mavlenebis epicentri yuridiul saketkta komitetis sxdoma gaxda sadats egret zodebuli agentebis shesakheb kanon proektebis ganxilva mtsove daperis pireba gamoitsia deputatebs shoris sitqveri daperis pireba khalchartuls chubshi gadaizerda opozitsiis tsarmomadgenebis mkhridan isimotes shezakhirebi ara rusul kanons ertmanets kartuli otsnebis deputati Andrei Ohanashvili da opoziției țărmămădgânlăbi da upirisprtnen. Așeri, doamne gărbi! Ego, bărgătă-mă! Agde ben Gheorghis, Habeis Bils. Fizicul da pirispire pe opoziționerii deputatebis sxdomata darbazidan gadzeveba mohva komitetis tamjdomarem Andrei Ohanashvilma oponentebi ara konstruktsiul dialogshi daadanashaula da Gheorghi Vashadzes usamshoblo katsi utsoda Ohanashvili reagirebis garashe tovebda tanapartielebisa da tanamoazreebis khmamaghal replikebs opoziționerii deputatebis misamartit opoziționerma deputatebma komitetis sxdomaze baneri kartuli otsnebis logoti rusuli tsarzerit gashales tu Armiețe mă să șoleu baton guram, scal baton Iana, baton Gheorghi, baton Levani, datove darbăs. Americanii agenții Rusuli Maurisa da dadzebulobis fonze gagzelda kanon proektis ert-ert autortan Guram Macharashvilitan politikosebis mkhridan kitkhobis dasmis protsesits opozitsioneri politikosebi ertkhmad ambobdnen rom am kanon proektis migheba sakartvelos eurointegratsiis protses daazianebs kolegebo tken shoris jerjerobit ver aghmochta veravin vin shezlebs tkvas ara mas daotsi es vistanats visats uqirit khome uqiret imas toni Am șuedit. Cuciurat, nu-i ictevit. Patonul armă, stai, amigere, ti se tuitare bași, e trebuie să obiți, am văzut să-mi dic, araperi agarari. Magram, meu rescruget, uite, masurom, rmași rodesați, legitimul arceune, promelița agiare bulicom, telisa erte și urse, tana megorbi stinașe. Te rodesați, batone bida, calbatone bida, adamiane bida, cansa cu trebuit naționalul rimozroba, romlis, clonii lideri, trebuie să cragă tahto, dar cinca sa uit. Sabotajul ceva parlament. Aristuara es rusuli sakme. Aristuara es rusuli sam. Idia. Itchis formulireba. Rogoz tkven sargebelobit. Itchis formulirebit isove. Eha shemdegi sak itchis. Eha shemdegi sak. Natsionalni mozdraobis tseneba ar mogetsonat. Me aseve ma intereset tsentira. Strasburgis sakme gaixsenet natsionalma mozdraobam ra gagiketat da mere ilaparaket. Tot batonere. Maks eseti shekitva. Gak tu ara tkven mosmenili an migebuli tserilobiti formit. Ratkma unda da chemi pativisema kidev ertkhel arasamtavrobo sektoris mimart. Miqebt absolutura. Aravis mogudbas arva pirobana. Es sheni shekhedulebebi eda mtsteria da. Ak tu ara miqebuli tken tserilobit an zepirat ganmartebebi romlis mikhedvitats am kanonshi arsebuli normebi შეუშლით მათ ხელს ფუნქციონირებაში. ჭრდილობა და ეთიკა არ მგონია რომ სწორი იყოს რომ შეგახსენოთ და დაიცავით. ასევე ხალბატონო ანა ჩვენ ვართ ქართულ ხალხთან ერთად ქართველი ხალხის მხარდაჭერით 1 მილიონი ადამიანის მხარდაჭერით და თქვენ თავს არ ეკუთვნით თქვენ ხართ უსამშობლო ხალხი ეგ დაიმახსოვრეთ უსამშობლო ცალფეხზე უნდა ვიდგეთო აი ბატონი ბურჯანაძე ხო ამბობს ისე კი ცალფეხზე და გინდა ვიდგებით
აი ეგ არის თქვენი სახე. ბატონო ანა, გასულა თუ გინდოდათ, გეთქვა და გასულიყავით. კარგად დაგეგმოთი, ანა მასწავლებელო. ბატონო შალვა. ბატონო შალვა. რომ მიატოვეთ თქვენ, მიატოვეთ არა სამშობლოს ინტერესისთვის, არამედ პირადი მიზნებისთვის და ირაკლი ჩიქოვანი ემსახურება სახელმწიფოს და ქართულ ხალხს. თქვენგან განსხვავებით. რა შეეხება კონსტიტუციაზე მიგვითითებდა ეს კაცი. აი ეს კაცი მიგვითითებდა კონსტიტუციაზე, რეგლამენტზე და კანონი არისო. ბატონო ლაშა, რო გაგიკვირდათ, იურისტი კაცი. გირგულიანის ადვოკატად რომ მოქონდა თავი. კი გაირკვა მერე ვის რა ინტერესები ამოძრავებდა იქ, მაგრამ აი ეს კაცი, რომელიც კონსტიტუციაზე მიგვითითებს და გვეუბნება რომ თითქოს რაღაც არის დარღვევით, კანონი არისო და თქვენ გაგიკვირდათ რომ ვინმე ამბობს ამას რომ კანონია. აი ეს არის მათი სახე. აი ეს არის მათი სახე, თქვენთვის პერსონალურად ხარ მომიმართავს. აი ეს არის მათი სახე, ეს არის დღის წესრიგი, დავალებული დღის წესრიგი, რაც უფრო მეტ რუსულს იძახიან, მეტი ჰონორარი მიიღონ. აი ეს არის მათი არსი. რუსულს რატო ეძახიან? ის იმიტომ რომ ქართული არიციან ამართმა რა არის რა. სამშო უსამშობლო ხალხია, დაკარგული აქვს. აი ქართულ, იმიტომ ეძახიან რუსულს, იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენიათ როგორო ევროკავშირის ელჩებმა გითხესო და როგორო როგორ ვერ წარმოუდგენიათ მე ჯვარზე მაწვეს ბიჭო, ჯვარზე რომ თქვი რომ თვითმიზანი არ არის მეთქი ევროკავშირი მეთქი და ჯვარზე მაწვეს. დიახ, ჩემი თვითმიზანი და მგონია რომ ქართველი ერია, ქართველი ერის უკვდავებაა ჩემი თვითმიზანი და საქართველოს მარადიულობა, ეს არის თვითმიზანი. დამოუკიდებელი დეპუტატის თეუნა აქუბარდიას განცხადებით, პარლამენტის თავმჯდომარისა და ბიუროს გადაწყვეტილებით წართვეს კონსტიტუციური უფლება რუსულ კანონთან დაკავშირებით ალტერნატიული კანონი წარედგინათ. არ დაარეგისტრირა სრულიად უკანონო და კონსტიტუციური ნორმის წინააღმდეგ ჩვენი პროექტი, თქვენ შაბათს გამოგეგზავნოთ პირად მეილზე, სამსახურებრივ მეილზე, ისევე როგორც პროგრამულად ჩვენი მიმართოს, სადაც მიიღეთ კონკრეტული დღის წესრიგი, ანუ ამ ორ კანონპროექტთან ერთად ჩვენი ალტერნატიული კანონპროექტის დღის წესრიგში დაყენებასთან დაკავშირებით, ისევე როგორც განგიმარტეთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი არ მოხდება, ეს იქნება საკონსტიტუციო სარჩელის საფუძველი, იმიტომ რომ დეპუტატების კონსტიტუციურ ლებას არღვევთ. სიტყვიერი დაპირისპირებისა და ურთიერთბრალდებების რეჟიმში გაგრძელდა ნაციონალური მოძრაობის წევრის ხატია დეკანოიძის სიტყვით გამოსვლაც. ვინმე მიცის ხელი აწიოს, რომელი შესწორება გავიდა 1966 წელს. რა? ამიტომ ვიქტორია რა არის ეხლა? თავარი კითხვა აქვს, რაც არის ბატონო ანდრი, თქვენ გეუბნები, ზათხარ თუ არა? პირველ მუხში კონსტიტუციის რა წერია იცით ქალბატონო ხატია? ნუგვაშინებ, ნუგვაშინებ, შენახარ ადამიანი, რომელმაც დაიგინები, უცხო, არა, კი არ დავიგინები, უცხო ქვეყანაში, აი რაც გაწუხებს, უცხო ქვეყანაში, საკუთარ, საკუთარ ბატონო არა, ბატონო ანდრი, თქვენ მოგვახსავთ, რომ შავი ხვრელები რო დაიწყე უკრაინულ ტელევიზიაში რო გამოდიოდა საკუთარი სამშობლო დაადანაშაულე რუსეთთან დასაქციდეს და ვეღარ შეგდებს ევროკავშირის ქვეყნებში. აი ეს იქნება ხომ იმ ადამიანებს შენ წარმოადგენ უკრაინული ხელისუფლების ინტერესს, შენ არახარ ქართველი, შენ საქართველოს არ წარმოადგენ. კარგით, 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 კარგით. ამერიკის ელჩი გამოვიდა, უარყო ეს ინფორმაცია, რასაც შენ აბრალებდი საკუთარ ხელისუფლებას. საკუთარ ხელისუფლებას აბრალებდი. ჩაგირთავ თუ გინდა, ჩაგირთავ, როგორ აბრალებდი შენ, არ გცხვენია. მაგას გეუბნები და შეგან ვერაფერს ვერ მივიღებთ. კომიტეტის სხდომაზე სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა მაშინ, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კითხვებს სვამდნენ. მე ვიცით, რომ პირველი მოსმენის შემდგომ ეს უნდა გაიგზავნოს ვენეციის კომისიაში. თუ მიიღებთ კი, მაგრამ ნუ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ არ იქნება ეს, მაგრამ ნახ, არც უცხო პარტნიორებს კითხეთ, ამბობთ რომ გვინდა ევროკავშირი, მაგრამ არ კითხეთ აზრი და მივიღეთ ის, რომ ყველა ეხა ჩვენ გვაკრიტიკებს და ძალიან რთულ ვითარებაში ამოჩნდა ამის გამო. და ყველაზე პარადოქსულია, რომ აქ საკუთარ მთავრობასაც არ კითხეთ, არც საგარეო საქმეთა სამინისტროს კითხეთ აზრი და ძალიან უცნაურად არ გამოიყურება ეს თქვენ კურსის შეცვლას აპირებთ. კურსის შეცვლა ძალიან ხმამაღალი ნაკლები, მაგრამ არავინ არავითარი კურსის შეცვლას არ აპირებს.
Kursi განსაზღვრულია ქართული ხალხის მიერ. ეს არის ჩვენი მისწრაფება ევროპაში. ბატონო, მე იმედი მაქროესია, დიახ. ჩაწერილია საქართველოს კონსტიტუციაში და ბოლო და რო კითხულობენ კონსტიტუციას, ჯერ სახელმწიფო სუვერენიტეტია. სახელმწიფო სუვერენიტეტით ქსურს ინტეგრაცია. ამაზე თუ ემოცია იქნება ეხა, ნუ გაგიკვირდებათ. არა, არა, არ მიკვირს მე. უბრალოდ სპეკულაციისაგან თუ შეიძლება თავი შეიკარე. ეს არ არის მისაღები ფორმა, ამას არასოდეს მე არ მოვითმენ. არავითარი კურსის შეცვლას არ აქვს. ადგილი და მადლობა ქართონო ეკა, თქვენ ძალიან ემოციურად გამოხატავთ, მიხარია რომ ეს ეთყობა მართალი ვთქვი რაღაც გარკვეულ თვალსაზრისით. კანონ პროექტი არ ახდენს გავლენას ბავშვების უფლებებზე და გენდერულ თანასწორობაზე, ეს არის აღნიშნული. და გვინდა ცალსახად განვაცხადოთ მათ შორის იმ ორგანიზაციებმა, რომლებიც ბავშვების უფლებებზე და ქალების უფლებებზე მუშაობთ, რომ ეს კანონ პროექტი ახდენს ცალსახად გავლენას მათ უფლებებზე და თქვენ რას ეყრდნობით, როდესაც ამბობთ, რომ ესეთი გავლენა მას არ ექნება. ამ კანონ პროექტების მიღება გამოიწვევს ამ უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციების გაუქმებას და დახურვას. და ღირსები შევახავი რა არის, კაცმა თქვა ერთი კვირა ფეხზე დავდგებიო და რა არის ღირსები, ხო, ცალზე. ღირსები შევახავი რა არის. ძალიან დიდი პროპაგანდისტული კამპანია 21 წელზე და პირველ რესპუბლიკაზე რო აპარაკო. რომელსაც ერთი მარტივი განზრახვა ამონები რა მნიშვნელობა აქვს? ერთი მარტივი ამონები რა მნიშვნელობა აქვს? ბატონო ბატონო, თუ შეიძლება ჩემი სიტყვა და ეხა რომელ სახელმწიფოს დაემონები რა მნიშვნელობა აქვს? ამსხავე? 78-ამდე მოს ხო ბევრმა დაუჭირეთ ხარ ბატონი ხო ძალიან ცუდი თუ არ დაუჭირეს. თუ ეს რა უცუდი იქნეს. მე რა თქვენ ყველა ნაცების დაგმობა გამიჭერდება ან არ დამიგმია? აქ ხო ადამიანებს გვაქვს იმის უფლება რომ მოვიდეთ და რაღაცა კანონ პროექტზე გითხრათ რომ ბატონო ალუდა ეს კანონ პროექტი შეიძლება 78-ამდე მუხთან წინააღმდეგობაში მოვიდეს და დაგვაბრკოლოსო. 5 საათია უსმენთ და ნაცვლად იმისა რომ ვილაპარაკოთ რომ გამჭვირვალება ქმნის თუ არა პრობლემას და მეორე მოსმენის დროს და მით უმეტეს ვენეციაში თუ გაიგზავნება და ევროპული სტრუქტურა არის ხო თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ. ამის სანაცვლოდ მოდიხარ და რუსეთო მე რუსი რა ვინმეს რამე ხო არ ეშლებ ამას არავინ არ გააფტარებს. ჭუბებს კი არ გეჭუბები. აბა აი ეს რა არის ბატონო გეჭუბები ემოციურად ლაპარაკობ იმიტომ რომ ხო დამწერს წარმოადგენელი აკეთებს კომენტარს. ობიექტური იყავით ხო? მე კი არ გეცნობ ობიექტური ვარ. შენ არ არის სტანდარტით ვარ მოსული. ბატონო ვარ სტანდარტით ვარ მოსული. რამდენად ფიქრობთ კონსტიტუციის 78-ე მუხლის შუქზე? როცა ვამბობთ რომ დეკლარირებული მიზანი არის და ასე ყველაფერს ვაკეთებთ. როცა ვიცით რომ ეს საქმე თქვამი ევროკავშირში დავაკეთებთ ამას, რაც ვიცით რომ ამასთან წინააღმდეგობა შეიძლება მოვიდეს. რამდენად დასაშვებად მიგაჩნიათ რომ ესეთი რამ ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისი იყოს? დღეს საქართველოს სახელმწიფოს, ფინანსთა სამინისტროს და სხვა უწყებებს რა ინფორმაცია არ აქვს მაგალითად იმასთან დაკავშირებით თუ რომელი ორგანიზაცია რა გრანტს იღებს? საზოგადოება უნდა იცოდეს ეს ყველაფერი და არა მალულა და თუ ასე გაქვს დასამალი, ესე მართლა ყოფილა დასამალი და მართლა არის გამოსაშკარავებელი. და ნუ გეშინიათ ამის რომ საზოგადოება მიიცოდეს. როცა წერიდან მას თხოვთ ხარდაჭერას, მან უნდა იცოდეს ვინითხოს მისგან ხარდაჭერას და უნდა გამოგიცხადოთ დამსახურებულად. და არა ისე ვირამდეს გიხდით. ბატონო დიტო, მადლობა. მე ვინ რას მიხდის? თხოვთ. დეკლარაციაში ჩანს რასაც გიხდიან, იმიტომ რომ ცალფეხზე მაგიტო დგახართ. აი კუბილიუსი როცა გეთქვის, მაშინ დადგები ორ ფეხზე. აი ხა თვითი ჩაწიე. კონტროლის სუვერენიტეტი არ უარ გადათ ქვეყნებში. ეს სუვერენიტეტი შეიძლება კონტროლი იყოს. ბატონო დიტო. ბატონო დიტო. ბატონო დიტო. ბატონო დიტო. ბატონო დაჩი. მესამე სექტორის წარმომადგენლები კომიტეტზე ამტკიცებდნენ, რომ კანონ პროექტი საქართველოს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის, რასაც უმრავლესობის დეპუტატები არ ეთანხმებიან. მე შინია მართლა ამ პერსპექტივის, როდესაც ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ეს ამ შენობაში განსაკუთრებით უნდა მიდიოდეს მუხჩაოხლერი მუშაობა და შრომა კანონ პროექტებზე, როგორ დაუახლოვდეთ ევროკავშირის და როგორ უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის მიერ კანდიდატის სტატუსის მოპოვება, განვიხილოთ აი ამ კანონ პროექტს. ხალხის ძალის კანონ პროექტის მოწინააღმდეგეები ამბობდნენ, რომ უმრავლესობის დეპუტატებს კრიტიკული კითხვების მოსმენა არ სიამოვნებდათ. მათი შეფასებით საქართველოს პარლამენტში განსხვავებული აზრის მიუღებლობა და დევნა. გთხოვთ და გემუდარებათ ამ პროცესის შეჩერებას. მაგალითად, უკვე ახსენეს ლექტორების და პროფესორების 2000-მდე ხელმოწერას, რომლებიც გთხოვენ, რომ გააჩეროთ ქვეყნისთვის საშიში პროცესი. და თუ იცნობთ ამ გვარებს და სახელებს, როგორ ფიქრობთ, ყველა მათგანი ნაცია? აი, ვინც ჩამოთვალეს ბატონი ნისმა გორდეზიანი,
Șanidze, ăsta e ყველანი ნაცები არიან, თქვენ როგორ ფიქრობთ, მაცა როგორი წარმოდგენა გაქვთ? დღეს პარლამენტში კანონ პროექტების განხილვა განსაკუთრებული მობილიზების ფონზე წარიმართა კომიტეტის კარი დახურული იყო მედიისთვისაც. საკანონმდებლო ორგანოში არ შეუშვეს ის ორგანიზაციები, რომლებმაც რუსული კანონი მწვავედ გააკრიტიკეს, თუმცა იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე იყვნენ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ხალხის ძალისმიერ ინიცირებული კანონ პროექტის მიღების მომხრეები არიან. აი ამ ისტერიკამ, ამ რაღაცა ყალბი პათეტიკით გაჯერებულმა ლოზუნგებმა, ამ უსაგნო ყვირილმა და დესტრუქციამ მე პირადად კიდე უფრო გამიმყარა რწმენა, რომ ეს კანონი ნამდვილად არის მისაღები. Protestis da khangzlivi ganxilvis shemdeg yuridiul sakitkhta komitetma khalkhis zalismier initsirebul kanon proektebs mkhari dauchira. Opozitsioneri deputatebis informatsiit parlamentshi gadaido biuros sxdoma, sadats gadioda sakitkhi plenarul sxdomaze. Rusuli kanon proektebis gatanastan dakavshirebit deputatebis tsnobit biuros sxdoma khol 10 saatze chatardeba. Opozitsioneri politikosebi isev mtsuave protests anonseben. Იურიდიულ საკითხთა კომიტეტის პარალელურად ოპოზიციური პარტიის წევრებს შორის პარლამენტში შეხვედრა გაიმართა. როგორც ამბობენ, ოპოზიცია აპირებს, რომ კანონ პროექტის განხილვებს დაესწროს, რათა რუსული კანონი პარლამენტის შიგნიდან გააპროტესტონ. თქვენ ხედავთ, რომ სპეცრაზმების თანხლებით ატარებენ კომიტეტის შტომებს. საქართველოს საპარლამენტო ისტორიას, საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიას მსგავსი პრეცედენტი არ ახსოვს. ასე ძალადობდეს ხელისუფლება. Da, ეს ცალსახაა, რომ ჩვენ საზოგადოებას ვაჩვენებთ, რომ ჩვენ კატეგორიულად მაქსიმალურ წინააღმდეგობას გაუწევთ რუსული კანონის მიღებას. ჩვენი ამოცანა რა არის? როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, თემა საქართველოს და თემა მსოფლიოს დაინახოს, როგორ ვერაგ ერთთან გვაქვს საქმე, რომელსაც დღეს საქართველოს ხელისუფლება ქვია და შევქმნით პრობლემას აბსოლუტურად ყველგან. ჩვენ რას ვაპირებთ? ვიბრძოლებთ ყოველ წუთას, ყოველ წამს. Ყველა სიტუაციაში დღესაც კიდევ თუ იქნება სადმე განხილვა ამ კანონის, ყველგან მივიღებთ მონაწილეობას და ყველგან ვაჩვენებთ ხალხს მათ მხდალ რუსულ სახეს, რომელიც მათ აქვს. Protesti rusuli kanonis tsinaagdeg dges samokhalako sazogadoebam sakanondeblo organoshi ver gamokhata, tumtsa mokhalakheebma satkmeli parlamentis ezoshi tkves. Rusuli kanon proektis ganxilvis paralelurad aktsiis monatsileebma sakanondeblo organos kvertskhebi daushines. Ara rusul kanons monebo, esis dziritadi gzamnilebia, rasats samokhalako aktivistebi, jurnalistebi, mesame sektoris tsarmomadgenlebi da rigiti mokhalakheebi ashgareben. Parlamenttan mimdinare saprotesto aktsiis monatsileebma საქართველოს ჰიმნის ფონზე ევროკავშირისა და საქართველოს დროშები გაშალეს. Акциас შეუერთდნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. მათი თქმით, რუსული კანონის მიღება ნიშნავს იმას, რომ წლის ბოლოს საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი არ ექნება და დასრულდება ევროპული მომავლის პერსპექტივა. ამ კანონის მიღება მოკლევადია პერსპექტივაში ნიშნავს, რომ წლის ბოლოს ისევ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს და საშოლდა გდევადიან პერიოდში ნიშნავს, რომ ამ ქვეყანა ეს ქვეყანა დაიწყება განსხვავებული აზრისგან. ეს ისაც ეძახიან დასალური გავლენისგან, სინამდვილეში დაიწყება ეწობის სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისგან, სამოქალაქო სექტორისგან, ზოგადად დამოუკიდებელი მედიისგან, ისაც ხდება ბელორუსში და რაც ხდება რუსეთში. აი და მე მგონი, რომ საბოლოო ჯამში ეს არ უტოვებს ბევრ არჩევანს ამ ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც უნდა რომ ამ ქვეყანაში იცხოვროს და მისმა შვილმა გააგზავნოს აქ ცხოვრება. ჯერ მინდა განახოთ, რომ აი ეს არის სახი ამ რეჟიმის და მინდა რომ ამას შეხედოთ. აი ეს კაცი და მისი პოლიტიკური არარაობების გარემოცვა, რომელიც როგორც ცხოველების ფერმას ისე ექცევა ჩვენ ქვეყანას, ეს კანონი არის ნაწილი, მნიშვნელოვანი, მაგრამ ნაწილი უფრო დიდი მავნებლობის. ყველანი უნდა დააკვირდნენ არა მარტო იმ პრობლემას, რა გასაჭირი ექნება ყველა იმ ჯგუფს, რომელიც საერთაშორისო ფონდებიდან არის დახმარების ობიექტი და ეს ეხება ბევრ მოქალაქეს. ეს არ არის რუსული კანონი, რომელიც ეხება რომელიმე პარტიას მხოლოდ ან რომელიმე
არასამთავრობო ორგანიზაციას. ეს არის რუსული კანონი, რომელიც გვეხება თითოეულ ჩვენთაგანს, ეხება საქართველოს ევროპულ მომავალს და ეს ხალხი, როგორც ადრე, ისევე დღეს დაიცავს ამ ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას. აქციაზე შეკრებილებს პარლამენტის ფანჯრიდან ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილმა მიმართა. ხაბეიშვილის თქმით, ახლა მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკურ გემოვნებას. ყველამ ერთად უნდა იბრძოლოს პუტინისტური რეჟიმის წინააღმდეგ ევროპული მომავლისათვის. Opoziția vine zicat fizicurat zolas dimistris noi scanoni argaitano. Dana ceni ari cartuer harse, ceni ari tkwese, celebi ari ceva ușa, ardau nebde, dama ce mari ești gali. აქციის მონაწილეების თქმით, საქართველო გასაბჭოების საფრთხის წინაშე დგას და არ დაუშვებენ, რომ ქართულმა ოცნებამ რუსული კანონები მიიღოს. ესეთი თემები არის, როდესაც ხელისუფლება იტაცებს ძალაუფლებას და ართმობს და ამასთან აგვაქვს საქმე, ამისთვის ჭირდებათ მათ მთელი ეს კანონები, რომლებსაც ღებულობენ და ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი კანონი, ესე იგი რომელსაც გვიპირებენ რომ მიგვიღონ, იცით რომ გამზადებული აქვს მედიის კანონი და გამზადებული აქვს კიდე სხვა კანონები და ეს ემსახურება ყველაფერს რუსული ინტერესების გატარებას. ანუ პირდაპირ სახელმწიფო ღალატთან აგვაქვს საქმე. ყოველდღე ვეწინააღმდეგები ამ იდეას, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, რომ დაგხურონ, დაგვასმინონ, აგვიგრძალონ საუბარი, წაგვართონ თავისუფლება. თუნდაც ის რომ მე ნებაყოფლობით უნდა დავირქვა უცხოელი აგენტი, ეს არის როგორც დავით ფაშისტებმა როცა აიძულეს ებრაელები რომ დავითის ვარსკვლავი მიეკრათ, იგივე იდეა არის. პარლამენტთან მიმდინარე აქციაზე სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებმა აქცია პერფორმანსი მოაწყვეს. მათ პარლამენტთან არსებული ერთ-ერთი შენობის კედელზე სიტყვა რევოლუცია დაწერეს. ჩილებო არის ჩვენი მოვალეობა. რევოლუცია! როდესაც გასწორდ მეგობრებო, ორ მარტს ხელისუფლება და ომი და მამს რა თქმა უნდა ქართველი ხალხი გავიმარჯვებთ და არა რუსეთის მონები. გაუმარჯოს საქართველოს! პარლამენტთან შეკრებილ მოქალაქეებს მადლობა საკანონმდებლო ორგანოს ფანჯრიდან გადაუხადეს ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა. ჩვენ არ წყვეთ ძალის ხმებას, რომ დავარწმუნოთ და მოუწოდოთ საქართველოს მთავრობას, რომ არ მიიღოს ეს კანონპროექტი ამის შესახებ საქართველოში. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა განაცხადა. დიპლომატის თქმით, საქართველოს ბევრი მეგობარი გამოხატავს ღრმა შეშფოთებას ამ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომელიც განახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების სტიგმატიზაციას, რომელიც გააჩუმებს დამოუკიდებელ მედიას განსხვავებულ აზრს, ისევე როგორც ეს გააკეთა მსგავსმა კანონმა რუსეთში. We are urging the parliament. მოუწოდებთ პარლამენტს გადასინჯოს ეს კანონპროექტი. მისი მიღება არ არის აუცილებელი, რადგანაც ისედაც არსებობს გამჭვირვალობა იმ უცხოურ დახმარებასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში გამოიყენება. ამ კანონს ნამდვილად ექნება გამანადგურებელი გავლენა და გამოიწვევს იმ ორგანიზაციების მუშაობის შეწყვეტას, რომლებიც კარგ საქმეს აკეთებენ ქართველების ამ ქვეყნის დასახმარებლად. ეს კანონი არ არის საჭირო და ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტს გადასინჯოს ეს კანონპროექტი. ის არ არის აუცილებელი და ის არ შეესაბამება საქართველოს საუკეთესო ინტერესებს. გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი რუსულ კანონპროექტს ეხმიანება, როგორც საქართველოს მეგობრების ევროკავშირის პოზიცია უცხოური გავლენების გამჭვირვალობის კანონპროექტის შესახებ. რჩება იგივე: კანონპროექტის მიღება იქნება შეუსაბამო საქართველოს ევროკავშირისკენ მისწრაფებებისთვის, ევროკავშირის ნორმებთან და ღირებულებებთან. ამას გეუბნებით, როგორც მეგობარი, წერს საქართველოში გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი სოციალურ ქსელში.
არ შეიძლება კანონიან მართულობა ფლობდეს ბერკეტს, რომლითაც განსხვავებული აზრის ან საქმიანობის გამო ადამიანს აგენტად შერაცხავს. ეს წარსულში დავტოვეთ საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის შოთა არველაძე განცხადებას ავრცელებს და ამბობს, რომ საქართველოს მომავალი მხოლოდ ევროპული შეიძლება იყოს და დაუშვებელია მისი გადახედვა. Ჩვენი მომავალი მხოლოდ ევროპული შეიძლება იყოს დამოუკიდებლობის დღიდან ავად თუ კარგად შევძელით და უკეთესი ქვეყანა გავხდით, მაგრამ ასეთ გადამწყვეტ ეტაპზე პრობლემები ძალით არ უნდა შევქმნათ. დაუშვებელია ჩვენი არჩევანისთვის კითხვის ნიშნის დასმა, დაუშვებელია მისი გადახედვა. ჩვენ არ შევდივართ არანაირ ევროპაში, ჩვენ მისი ნაწილი ვართ. თითქმის საუკუნის წინ საბჭოთა კავშირმა აგენტებად და ჯაშუშებად მიიჩნია სანდრო ახმეტელი, მიხეილ ჯავახიშვილი და არაერთი დიდი ქართველი, რომელთა სწორდა პატრიოტულ საქმიანობას ისტორიამ საბოლოოდ ზუსტი შეფასება მისცა. Არ შეიძლება კანონი ან მართველობა ფლობდეს ბერკეტს, რომლითაც განსხვავებული აზრის ან საქმიანობის გამო ადამიანს აგენტად შერაცხავს. ეს წარსულში დავტოვეთ. ეს მიმართულია კონკურენციის, განსხვავებული აზრის და თავისუფლების შეზღუდვისკენ. ამ ბერკეტის ფლობა ნიშნავს ცენზურას, კონტროლს და მეტ დაკომპლექსებულ ადამიანს. არავის უნდა აგენტის იარლიყის ტარება. ასე არ უნდოდა პაოლო იაშვილსაც, რომელიც რეპრესიების მსხვერპლი გახდა და საბჭოთა სისტემამ სიკვდილის შემდეგაც კი გაასამართლა. რამდენიმე დღეა ვუსმენ ფერმერ მათ შორის მცხოვრებ ადამიანებს, მეწარმეებს, მეცნიერებს, მასწავლებლებს, სტუდენტებს, მწერლებს, არტისტებს, აკადემიკოსებს, გამოცდილ დიპლომატებს. არ შეიძლება მათი მკაფიო პოზიცია გაზიარებული არ იყოს. არ შეიძლება ამდენ გონიერ ადამიანს ეჩვენებოდეს, რომ რაღაც არასწორად კეთდება. მართლები უნდა ვიყოთ საკუთარ თავებთან და ჩვენი შვილების მომავალთან, რაც მათ და ჩვენ მომავალს საფრთხეს უქმნის და შეუქმნის. ყველაფერი არასწორი მიმართულებით სიარულს ემსახურება. Omis 376 დღე უკრაინაში უკრაინის თავდაცვის ძალებმა გასული დღეღამის განმავლობაში 5 მიმართულებით მტრის 95-ზე მეტი შეტევა მოიგერიეს. ინფორმაციას უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი ავრცელებს. უწყების ცნობით რუსეთის ფედერაციის ძირითადი ძალისხმევა კონცენტრირებულია კუპიანსკის, ლიმანის, ბახმუტის, ავდიივკასა და შახტიორსკის მიმართულებებით. შეტევითი მოქმედებების განხორციელებაზე უკრაინელმა სამხედროებმა გასული დღეღამის განმავლობაში ბაში რუსების კუთვნილი 13 უპილოტო საფრენი აპარატი გაანადგურეს. ხარკოვის ოლქის დაბომბვისას ახლად დაქორწინებული წყვილი დაიღუპა. ძლიერი აფეთქებების ხმა ისმოდა დროებით ოკუპირებულ მელიტოპოლშიც. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით დონბასში ერთ-ერთი ყველაზე რთული და მტკივნეული ბრძოლა მიმდინარეობს. ჩვენმა ჯარისკაცებმა მოიგერიეს თავდასხმები, გაანადგურეს ოკუპანტები, ძირი გამოუთხარეს მტრის პოზიციებს და დაიცვეს ჩვენ საზღვრები. მადლობას ვუხდი თითოეულ მათგანს, ვინც ახლა ბრძოლაშია. მსოფლიო საკმარისად ძლიერია, რომ რუსეთი ომისთვის დასაჯოს. ჩვენ მსოფლიოს ამისთვის საკმარის გამბედაობას და ინსტრუმენტებს მივცემთ. მადლობას ვუხდი ჩვენს პარტნიორებს, ვინც გვეხმარება სამართლებრივი კოოპერაციის ქსელის ჩამოყალიბებაში, რათა შესაბამისი სასჯელები გამოტანილი და განხორციელებული იყოს. Протести რუსული კანონის წინააღმდეგ დღეს სამოქალაქო საზოგადოებამ საკანონმდებლო ორგანოში ვერ გამოხატა, თუმცა მოქალაქეებმა სათქმელი პარლამენტის ეზოში თქვეს. რუსული კანონპროექტის განხილვის პარალელურად აქციის მონაწილეებმა საკანონმდებლო ორგანოს კვერცხები დაუშინეს. არა რუსულ კანონს მონებო, ეს ის ძირითადი გზავნილებია, რასაც სამოქალაქო აქტივისტები, ჟურნალისტები, მესამე სექტორის წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები აჟღერებენ. პარლამენტთან მიმდინარე საპროტესტო აქციის მონაწილეებმა საქართველოს ჰიმნის ფონზე ევროკავშირისა და საქართველოს დროშები გაშალეს. Акциას შეუერთდნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. მათი თქმით, რუსული კანონის მიღება ნიშნავს იმას, რომ წლის ბოლოს საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი არ ექნება და დასრულდება ევროპული მომავლის პერსპექტივა. ამ კანონის მიღება მოკლევადია პერსპექტივაში ნიშნავს, რომ წლის ბოლოს ისევ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს და საშოლდა გზერვადიან პერიოდში ნიშნავს, რომ ამ ქვეყანა ეს ქვეყანა დაიწყება განსხვავებული აზრისგან
ისი რასაც ეძახიან დასალური გავლენისგან, სინამდვილეში დაიწყება ეკონომიკური სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისგან, სამოქალაქო სექტორისგან, ზოგადად დამოკიდებელი მედიისგან, ისაც ხდება ბელორუსში და რაც ხდება რუსეთში. აი მე მგონი რომ საბოლოო ჯამში ეს არ უტოვებს ბევრ არჩევანს ამ ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც უნდა რომ ამ ქვეყანაში იცხოვროს და მისმა შვილმა გააგზავნოს აქ ცხოვრება. ჯერ მინდა განაკვეთოთ რომ აი ეს არის სახე ამ რეჟიმის და მინდა რომ ამას შეხეროთ. აი ეს კაცი და მისი პოლიტიკური არარაობების გარემოცვა, რომელიც როგორც ცხოველების ფერმას ისე ექცევა ჩვენ ქვეყანას, ეს კანონი არის ნაწილი, მნიშვნელოვანი, მაგრამ ნაწილი უფრო დიდი მავნებლობის. ყველანი უნდა დააკვირდნენ არა მარტო იმ პრობლემას, რა გასაჭირი ექნება ყველა იმ ჯგუფს, რომელიც საერთაშორისო ფონდებიდან არის დახმარების ობიექტი და ეს ეხება ბევრ მოქალაქეს. ეს არ არის რუსული კანონი, რომელიც ეხება რომელიმე პარტიას მხოლოდ ან რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, ეს არის რუსული კანონი, რომელიც გვეხება თითოეულ ჩვენთაგანს, ეხება საქართველოს ევროპულ მომავალს და ეს ხალხი, როგორც ადრე ისევე დღეს დაიცავს ამ ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას. აქციაზე შეკრებილებს პარლამენტის ფანჯრიდან ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილმა მიმართა. ხაბეიშვილის თქმით, ახლა მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკურ გემოვნებას, ყველამ ერთად უნდა იბრძოლოს პუტინისტური რეჟიმის წინააღმდეგ ევროპული მომავლისათვის. ოპოზიცია ფირებს იქაც ფიზიკურად ბრძოლას იმისთვის, რომ ეს კანონი არ გაიტანონ. დანარჩენი არის ქართველ ხალხზე, ჩენი არის თქვენზე. ხელები არ ჩამოუშვათ, არ დავნებდეთ. გამარჯვება არის ერთი ხელი. აქციის მონაწილეების თქმით, საქართველოს გასაბჭოების საფრთხის წინაშე დგას და არ დაუშვებენ, რომ ქართულმა ოცნებამ რუსული კანონები მიიღოს. ესეთი თემები არის, როდესაც ხელისუფლება იტაცებს ძალაუფლებას და ართმობს და ამასთან აგვაქვს საქმე, ამისთვის ჭირდებათ მათ მთელი ეს კანონები, რომლებსაც ღებულობენ და ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი კანონი, ესე იგი რომელსაც ვიპირებენ რომ მიგვიღონ, იცით რომ გამზადებული აქვს მედიის კანონი და გამზადებული აქვს კიდე სხვა კანონები და ეს ემსახურება ყველაფერს რუსული ინტერესების გატარებას. ანუ პირდაპირ სახელმწიფო ღალატთან აგვაქვს საქმე. ყოველდღე ვეწინააღმდეგები ამ იდეას, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, რომ დაგხურონ, დაგვასმინონ, აგვიგრძალონ საუბარი, წაგვართონ თავისუფლება. თუნდაც ის რომ მე ნებაყოფლობით უნდა დავირქვა უცხოელი აგენტი, ეს არის როგორც დავით ფაშისტებმა როცა აიძულეს ებრაელები რომ დავითის ვარსკვლავი მიეკრათ, იგივე იდეა არის. პარლამენტთან მიმდინარე აქციაზე სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებმა აქცია პერფორმანსი მოაწყვეს. მათ პარლამენტთან არსებული ერთ-ერთი შენობის კედელზე სიტყვა რევოლუცია დაწერეს. ხარს და უმორჩილებლობა არის ჩვენი მოვალეობა. რევოლუცია! როდაც გაცნობ მეგობრებო, ორ მარტს ხელისუფლება და ომი და მამს რა თქმა უნდა ქართველი ხალხი გავიმარჯვებთ და არა რუსეთის მონები. გაუმარჯოს საქართველოს! პარლამენტთან შეკრებილ მოქალაქეებს მადლობა საკანონმდებლო ორგანოს ფანჯრიდან გადაუხადეს ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა.